ეს ტრამპ ტაუერის შენობაა ნიუ-იორკში და მალე მსგავსი ცათამბჯენი შესაძლოა თბილისშიც გაჩნდეს. ამერიკული კომპანია Trump Organization გეგმავს საქართველოში, კერძოდ თბილისში დაახლოებით 70 სართულიანი მრავალფუნქციური ცათამბჯენის განვითარებას. პროექტი ადგილობრივ დეველოპერულ კომპანიასთან არქი ჯგუფთან თანამშრომლობით განხორციელდება და გავრცელებული ინფორმაციით არქიტექტურულ დიზაინზე საერთაშორისო კომპანია გენსლერი იმუშავებს. პროექტი მოიცავს მაღალი კლასის საცხოვრებელ აპარტამენტებს, სასტუმროს, სავაჭრო და კომერციულ სივრცეებს. ინიციატორების განცხადებით, კომპლექსი მიზნად ისახავს ქალაქის ურბანული ლანდშაფტის განახლებას და საერთაშორისო ინვესტიციების მოზიდვას. ოფიციალური სამშენებლო ვადები და დაწყების თარიღი სრულად დაზუსტებული ჯერ არ არის. აღსანიშნავია, რომ მსგავსი პროექტი წარსულშიც იყო დაანონსებული. 2010-იან წლებში ბათუმში ტრამპ ტაუერის მშენებლობა იგეგმებოდა, თუმცა საბოლოოდ არ განხორციელდა. თუ პროექტი სრულად განხორციელდება, ტრამპ ტაუერ თბილისი შესაძლოა გახდეს ერთ-ერთი ყველაზე მაღალი და გამორჩეული შენობა რეგიონში.